ხმის სურვილი. იყო და რა იყო რა, იყო ერთი ერთგული ყმა. ყმა მთელი სიცოცხლე ბატონის სამსახურში გაატარა. თან სულ მიწასა და თავისუფლებას ნატრობდა. ამ ნატრაში ისე დაბერდა და დაჩაჩანაკდა, რომ ვერც ერთ წეღირსა და ვერც მეორეს. ერთხეს ბატონმა ცოლის ნათესავების ნახვა მოიწადინა და ყმას უბრძანა. ურემი შეაბიდა, ზედ ჩემი ცოლშვილი დასხი. მე კი კარგი საჯდომი ცხენი შემიკაზმე, გაღმა მოყოლებში უნდა წავიდეო. გზად მდინარეზე უნდა გასულიყვნენ. ყმა მისიცოდა და ურემში კამეჩები შეაბა. დაინახა ბატონმა და დატუკსა. კამეჩებს წინ ხარებით შეუბი. შერეგვენო, თავადიშვილი ვარ და სოფლებზე რომ მარტო უხელი კამეჩებით გავიარო, ვირას იტყვის? გამზადა ყმამ ურემი და ეზოში დააყენა. გამოიყვანა თავილიდან ცხენიც და შეკასმა. ბოლოს გამობრძანდა ბატონიც. ცოლშვილი ურემში ჩასხა. თვითონ კი ცხენზე შეჩდა და ურემს გვერდით ამოუდგა. გაიარეს სოფლები და მიადგნენ მდინარეს. მდინარე მოდიდებული იყო და ნაპირზე გადმოვარდნილი იყო. მაგრამ ბატონმა უკან გამობრუნება იუკადრისა და ყმას უბრძანა. შეიყვანე ურემი წყალში და მეც უკან გამოვყვებიო. ყმამ ფრთხილად შეაცურა ურემი მდინარის მხრიე ტალღებში. მაგრამ ადიდებულ წყალთან სიფრთხილე რას უშველოდა? შესვლისთანავე წყალი ურემს კოფომდე მისწვდა და აატივტივა. ახლა კი იკადრა ბატონმა და ცხენი საჩქაროდ უკან გამოაბრუნა. თან შეშინებულმა ყმას გასძახა. არიქა ხარებს წინ დაუარე და ურემი როგორმე ისევ უკან შემოაბრუნე. ყმამ ახალუხი გაიხადა და მაშინვე წყალში გადაეშვა. დიდხანს და თავგამოდებით ებრძოდა აბობექრებულ მდინარეს. ბოლოს როგორც იქნა შეძლო წინა ხარების შემობრუნება და თვალცრემლიანი ქალბატონი და აწივლებული ბავშვები ნაპირზე გამოიყვანა. ბატონი ცასეცია სიხარულით და მივიდნენ თუ არა შინ ყმას უთხრა. რა კი ცოლშვილი დაღუპვას გადამირჩენე, მითა სამაგიერო გადაგიხადო და მითხარი, რას ისურვებ? ყმამ კუდი მოიხადა, ხელები გულზე დაიკრიფა და უთხრა. დიდო ბატონო, კარგად მოგეხსენებათ, რომ საწყალ ყმას მიწისა და თავისუფლების მეტი სხვა სათხოვარი არა აქვს რა და თუ მიბოძებთ, მადლობელი და თქვენზე მლოცველი ვიქნები. მომიცია მიწაც და თავისუფლებაც, მაგრამ მითხარი, მიწა რამდენი გინდა, რამდენი დღიური მოგწე? ყმას სახე გაუნათდა და თავი მოიფხანა. გაუბედავად მოახსენა. ბატონო, შენი ჭირიმე, რა კი ასეთი გულუხვი ხარ? მოდი და რასაც სირბილი ჩემოუვლი, ის მიწა მომეცი. მომიცია, კვლავ მიუგო ბატონმა. ყმამ ისევ გაიხადა ახალუხი და გაიქცა. მირბის რაც ძალი და ღონე აქვს, მირბის, მაგრამ სიბერისა და მუშაობისგან არაკად გამოცრილი მალე დაიღალა. ოფლი ხვრად დაზდინდა და სუნთქვაც გაუჭირდა, მაგრამ მაინც გარბის. გაყურებს მინდორს და სულ უფრო სულწასულად გარბის, რომ რაც შეიძლება მეტი მიწა დაისაკუთროს. სიხარბე ატანილმა ვერც კი გაიგო, როგორ მოეჭრა მუხრი და დაუბნელდა თვალებში. უცბად გული გაუსკდა, პირქვე დაეცა და სული გაუტევა. მოკვდა საწყალი ყმა და აუხდენელი სურვილი საფლავში ჩაიტანა. ტყუილად არ არის ნათქვამი, ბატონის ხელში ყმა გლეხი ნუელის გახარებასო.